მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ოქროს ტარო, ასე თემაზე. ტაროს გაშლა დილის პოზიტიურ ამბებზე. აბა ვნახოთ, როგორი პოზიტიური ამბები აქვს ტაროს თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. დიდი ხანია არ გაგვიშლია ჩვენ ეს ტარო, ეს ულამაზესი ტარო, ნახეთ როგორი ლამაზია. და დღეს თქვენ მოგაწოდებთ ინფორმაციას აი ამ ტაროს დასტიდან. ეს არის ოქროს ტარო, რა თქმა უნდა ესე ქვია, იმიტომ რომ ოქროს ფერშია. Და ვსაუბრობთ დილის პოზიტიურ ამბებზე, დღის პოზიტიურ ამბებზე. როგორი დღე იქნება დღეს თქვენთვის? რა დაიწყება დღევანდელ დღეს? რა პოზიტიური ამბები და რა კარგი ამბები დაიწყება დღეს? და რა ამბებს ჩაეყრება საფუძველი? რა კარგ ამბებს ჩაეყრება საფუძველი? მოდით ვნახოთ, როგორ ხედავს დღევანდელ დღეს ტარო. ჯერ პირველ რიგში მოდით შევეკითხოთ პირად ურთიერთობაში, როგორ ხედავს დღევანდელ დღეს. Რა ურთიერთობაში იმყოფებით? რა არის ეს, რა როგორ ხედავს ამ ურთიერთობას და ამ ურთიერთობის პერსპექტივა დღევანდელი დღის გადასახედიდან? აბა ვნახოთ, შევხედოთ. პირადი ურთიერთობა. სამ-სამ არკანს ამოვიღებ. აი ესე. ნახეთ როგორი სილამაზია, მას შეხედეთ რა ლამაზია. ეს არის უკანა პერანგი თითოეული არკანის. ოუ, რა ხდება? დაპაუზებულია ეს ურთიერთობა და თქვენი ცრემლები და თქვენი დარდი ჩანს ამ პიროვნებაზე. თქვენი ყურებით გზისკენ, თუ როდის გამოჩნდება, რას იზავს, როდის მოგწერთ, როდის დაგირეკავთ, ელოდებით ამ მოლოდინში ხართ. მინდა გითხრათ, რომ თავიდანვე საფუძველი მაინც და მაინც ისეთი არ ქონდა ამ ურთიერთობას. თქვენ გეგონათ, რომ უყვარ ხართ ან რაღაც ამ დაგვარი, მაგრამ რომელიღაცის მხრიდან ცოტა სუსტია ეს გრძნობა. შევხედოთ, ნახოთ, რა ხდება. აბა, წარსულში ამ ურთიერთობას როგორ ხედავს ტარო? როგორ ხედავს წარსულში? წარსულში იყო ბედნიერი წუთები და საერთოდ წარსულში უფრო იმორჩილებდით ამ ადამიანს. თქვენ მისთვის იყავით ლიდერი, თქვენ მისთვის იყავით იმპერატრიცა. აი ასე, ისიც კმაყოფილიყო და თქვენ კიდევ ბედნიერი იყავით. ის კმაყოფილი იყო, ასე ვთქვათ, ფიზიკურ დონეზე, მაგრამ თქვენ ფიზიკურ დონეზედაც და სულიერ დონეზედაც იყავით ბედნიერი. ეხლა მე მაინტერესებს ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა და გადავიდეთ შემდეგ კარიერაზე და ბიზნესზე და საქმიანობაზე. როგორ ხედავს დღევანდელი დღის სიკეთებს თქვენს სამუშაოში? Ну, თქვენ სამსახურში, ასე ვთქვათ. ფინანსური შემოსავლების თვალსაზრისით. თქვენი პირადი ურთიერთობის შესახებ, ისევ, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა და რა სიკეთეები მოყვება ამას, ამ ურთიერთობას. თქვენ ჩანხართ ერთად და ერთი წამით კი ბატონო, გაჩვენებთ ეხლავე, გაჩვენებთ ეხლავე. დიდი პერსპექტივა, რომ თქვენი ურთიერთობა გადაიზარდოს დიდ ბედნიერებაში. ეს იქნება თქვენთვის გამარჯვება. კი ბატონო, გამარჯვება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ურთიერთობის შენარჩუნება არის ძნელი. რატომ? არ არის ადვილი ორი ადამიანის, ორი განსხვავებული სამყაროს ერთად შერწყმა. არ არის ადვილი. აქ საჭიროა დიპლომატია, მიდგომა, ჭკუა, ცოტა რაღაცა დოზირებით ეშმაკობაც. კი, რატომაც არა, რომ შეინარჩუნოთ ურთიერთობა. მაგრამ ეს არ უნდა იყოს ბოროტი ეშმაკობა. ეს უნდა იყოს, როიტყვან, უნდა ემსახურებოდეს თქვენს ორივეს ბედნიერებას. აი ეს რაღაცა ბჭყალებში ეშმაკობა.
თქვენ ორივე ჩანხართ აქ და კიდევ მესამე პიროვნება შეიძლება ეს იყოს სამყაროს კარნახი, შეიძლება იყოს სამყაროს თანადგომა. Მოკლედ რაღაცა სიბრძნეს იღებთ თქვენ სამყაროდან, რაც თქვენ განიჭებთ სურვილს რომ იყოთ ერთად. გესმით? Ბევრი წვილია, მაგრამ ისინი ძალიან ადვილად ჩორდებიან ერთმანეთს, მაგრამ თქვენ ამ შემთხვევაში ჩანხართ ერთად. Ამას შეხედეთ, შეხედეთ ნახეთ. Აი თქვენ ერთად ხართ. Თქვენ წარმოიდგინეთ აქ ფეხმძიმობად ჩანს ქალის. Არ არის გამორიცხული რომ თქვენს ურთიერთობას მოყვეს ბავშვის გაჩენაც. Კი ბატონო, რატომაც არა, ეს სულაც არ არის სასაცილო. Როცა აი ესეთი მჭიდრო ურთიერთობა აქვს ქალს და მამაკაც და მათ სულთ ერთად ყოფნა სულ, რა თქმა უნდა, მათ უნდა უხაროდეთ კიდევაც და ერთი სულიც უნდა ქონდეთ, როდის ეყოლებათ შვილი. Ეხლა ძალიან ესეთი ცუდი ტენდენცია შემოვიდა, ასე ვთქვათ, მოდაში, რომ დაოჯახდებიან, შემდეგ ორი წელი დადიან ესე, დადიან და ხელოვნურად იშორებენ ბავშვს ან ხელოვნურად არიდებენ თავს ბავშვის სკოლას. Ასეთი რაღაცა არ შეიძლება. Სამყაროს ასეთი რამე არ მოსწონს. Შეიძლება და დიდი ალბათობაა, რომ ასეთი ცოლკმარი დაისაჯონ და მერე შვილის სკოლაზე აწვალოს. გესმით? Და ამიტომ დროულად იმ თვეშივე უნდა იფიქროთ დაოჯახების, აი თაფლობის თვეშივე უნდა იფიქროთ თქვენ ბავშვის სკოლაზე. Კი ბატონო, აქ დიდი ბედნიერება ჩანს თქვენს ურთიერთობაში. Ხო, მოკლედ აი ასეთი არკანი ამოვიდა დღევანდელი დღის გადასახედიდან, ანუ დღევანდელი დღის გადასახედიდან მომავალში, რაც მინიშნებები იქნება აი დღევანდელ დღეს თქვენი ბედნიერების, თქვენი დაწყვილების, თქვენი დაოჯახების. Შემდეგ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Შენიერია. Ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ასე თემაზე, დილის პოზიტიური ამბები დაროსგან. Როცა ადამიანი განეწყობა ასე პოზიტიურად, მოდის პოზიტიური ამბები. Როცა განწყობილები ვართ ნეგატიურად, მოდის ნეგატიური ამბები. Და ამიტომ მოდით რა, განვეწყოთ პოზიტიურად დილიდან დაღამებამდე. Ვიღოთ ასე პოზიტიურად. Ხო შეიძლება? Გავიღიმოთ, ვიცინოთ, მივუტევოთ ადამიანებს, ჩავეხუტოთ ადამიანებს, დავუმეგობრდეთ ადამიანებს. მტერით შევიყვაროთ, ხალხო, შევიყვაროთ მტერი, იმიტომ რომ ისე ეს ჩვენთვის არის კარგი, გესმით? ჩვენთვის, ჩვენი სულიერი ზრდისთვის არის კარგი და როგორც აი ჩვენი სულის ვიტამინებია ეს. მეტი სიყვარული, მეტი მოთმენა, მეტი მიტევება. ხვდებით ხომ? ეს არის ჩვენი სულის მკურნალი, აი ასეთი მიდგომები ადამიანებთან. Თუ დაუშვათ ადამიანმა ცუდი გაგვიკეთა, ჩვენ კი არ უნდა გავბოროტდეთ და შურისძიებით კი არ უნდა აღვივსოთ, არამედ უნდა ჩავიხუტოთ გულში. კი ბატონო, თუ ჩახუტება არ გინდათ, მიუტევეთ, ნუ გაბოროტდებით. Შემდეგ, ესე იგი, საუბრობთ დილის პოზიტიურ ამბებზე ტაროსგან. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Როგორ გამოიყურება თქვენი საქმიანობა დღევანდელი დღის გადასახედიდან შევხედოთ. Როგორ გამოიყურება? 1 2 3 აქ ჩანს სხვათაშორის რთული გზა. Არის წაგლეჯვა ფინანსების, არის ენერგოვამპირიზმი კონკრეტული პიროვნების მხრიდან, მაგრამ წარმატება არის გარდაუვალი თქვენთვის. ნახეთ როგორი არკანი ამოგივიდათ. გამარჯვება, დიდი წარმატება ფინანსური თვალსაზრისით. აი ამ კარტში მოიაზრეთ, ეს როგორც აი პროგრამა. არკანი ეს არის ლათინური სიტყვა და მოიცავს საიდუმლოს. Თითოული არკანი, ანუ კარტი რა, აი ეს გამოსახულება შეიცავს განსაკუთრებულ უნიკალურ საიდუმლოს. ეს არის წარმატების მომტანი არკანი. Როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე დაოჯახება, უძრავი ქონების შეძენა, კარიერა, ბიზნესი, მოკლედ აი დიდი ნაბიჯებით წინ წასვლა. ეს რაც შეეხება კარიერა, ბიზნესს და ფინანსებს. შემდეგ ძალიან კარგი ინფორმაციები ამოდის ერთიც და მეორეც. აი, ხედავთ, რას ნიშნავს პოზიტიური განწყობა. Შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა,
არაფერი არ არის საშიში. Თქვენ თვითონ უნდა იყოთ თქვენი თავის მკურნალები. სიცილით, პოზიტივით, ყველანაირი დაავადება უკან იხევს. Რატომ იცით? Აი ხლა აგიხსნით. Სიცილი, პოზიტივი, სიხარული, ეს არის მაღალი ენერგეტიკული სიხშირეები, ვიბრაციები, გესმით? Მოწყენილობა, დეპრესია, ტირილი, ეს არის დაბალი სიხშირეები, დაბალი ენერგიები და ვიბრაციები. Როცა მაღალ ვიბრაციებზე ვიმყოფებით, ეს არის ძალიან ისეთი ვიბრირებს, გესმით, ჩვენი აი ეს ბიოველი, რომ ვეღარ აღწევს ჩვენში აი ეს უარყოფითი ენერგიები. Და თუ ვთქვათ რაღაცა პათოლოგიური პროცესები მიმდინარეობს ორგანიზმში, ხო, ეს ყველაფერი ინკურნება აი ამ მაღალ ვიბრაციებზე, მაღალ ხვთიურ ვიბრაციებზე. Ასე რომ გაითვალისწინეთ, ეს არის პირველი მკურნალი. Ხვთიური ენერგიები, უნივერსალური ენერგიებით მკურნალობა, არ გაგიგიათ? რეიკის ენერგიებით მკურნალობა. Ეს არის ხვთის მადლი, რომელიც ჩვენ ყველას გაგვაჩნია. ხელების მეშვეობით მკურნალობა. Ან მაგათაც ვიღაცას თავი ტკივა, ან ვიღაცას კბილი ტკივა, ხომ დაგვირვები ხართ? ადამიანი ბუნებრივად, რეფლექსურად ხელი მიაქვს და იდებს მტკივნეულ ადგილზე, ან კუჭზე, ან გულზე, ხო? ესევე ხელები მიაქვს, აი ინსტინქტურად, თვითონ რომ არც უნდა ისე, ხელი მიაქვს მტკივნეულ ადგილზე. Მაგათაც ხელი იტკინა, ხელზე დავიდეთ ხელს. რატომ? ხელი არის თვითონ მკურნალი. და იმიტომ. Და ამიტომ, აი ასეთი რაღაცები, ეს როგორც ანბანი, ისე უნდა ისწავლებოდეს სკოლაში. ელემენტარული რაღაცები. Კარგით, ჯანმრთელობაზე განვაგრძოთ ახლა ჩვენ ლაპარაკი. Მე ამ საკითხს ისევ დავუბრუნდები და ალბათ დავუთმობ მთელ, ну აი ამ მთელ დროს. ჯანმრთელობის თემა. როგორ გამოიყურება თქვენი ჯანმრთელობა დღევანდელ დღეს? Ნახოთ, შევხედოთ. ზოგადად საერთოდ ეს კვირა ძალიან პოზიტიურია, წარმატებულია ბევრი ადამიანისთვის. Კარგი ენერგიები ვიბრირებს. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით არის ემოციური პრობლემები, ძალიან ძიმე ემოციური პრობლემები და ეს არის რა თქმა უნდა თქვენი პრობლემა, იმიტომ რომ აი ამ პრობლემამ აი რაც ჩანს აქ, ნახეთ, ათიანის ხმები ჩანს. აი ეს პრობლემა, ვიღაცის მიერ, ვიღაცამ ხო შეგექმნათ ეს სიტუაცია, ხო შექმნა ვიღაცა. თქვენ წამოეგეთ ამ ანკესზე. Ეხლა მე გეტყვით ერთ რაღაცას, მთავარია ჩვენი ახლობლები იყვნენ ჯანმრთელად და კარგად და თქვენი ახლობლები იყვნენ ჯანმრთელად და კარგად. დანარჩენი ყველაფერი უნდა გაატაროთ პოზიტივში, პოზიტივად უნდა გადააქციოთ, გესმით? აქ სიტუაცია, რომელიც შეგექმნათ ადამიანმა, თქვენ ხართ მსხვერპლი აი ამ სიტუაციის, ამ ამბავმა, ანუ ენერგეტიკულმა ქანქარებმა მშვენივრად კარგად მოახერხეს თქვენი ანკესზე წამოგება. თქვენ ხართ დარდში, ფაქტიურად განადგურებული დარდისგან. აი სტაგნაციის მდგომარეობაში ხართ, ხედავთ? სტაგნაციის მდგომარეობაში, რაც რა თქმა უნდა ცუდია და ეს არის თქვენი პრობლემა, თქვენი სისუსტია. ამას ყველაფერს მოყვება გამოდარება, ისე როგორც ცაზე არ ჩერდება ღრუბლები და რომ დაუბერავს ქარი გადადევნის და მოიწმინდება ცა, ისე ჩანს აქაც. თქვენკენ მოქრის წარმატება, ბედნიერება, ისე რომ დაგავიწყდებათ აი ეს დარდი. ეს დარდი, ისეთი ბედნიერება, ისეთი წარმატება, რომ მოძრაობაში მოხვალთ, გესმით? ძალაუნებურად მოძრაობაში მოხვალთ, იმიტომ რომ ეს იქნება დიდი мотиваცია თქვენთვის. ეს ყველაფერი ჩანს დღევანდელ დღეს. დამთავრდება დიდი დეპრესიის პერიოდი და იწყება დიდი წარმატების პერიოდი. ვსაუბრობ ჯანმრთელობაზე. Შემდეგ. ნახეთ. თქვენ თუ ქალბატონი ხართ, ქალბატონი თუ გძანდებით, ეს ხართ თქვენ, გამარჯვებული ქალბატონი, იმპერატრიცა. ჯანმრთელი, ენერგიული, სექსუალური, პოპულარული, კომპეტენტური, სასურველი ადამიანი ყველასთვის, როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალბატონებისთვის, საზოგადოებისთვის, სოციუმისთვის. ეს არის მნიშვნელოვანი ქალბატონი, მას აქვს აგრეთვე დაცვა პლანეტა მერკურისგან, ეს არის ენერგია, ხნეობა, წარმატება, ბრწყინვალება. აი ბრწყინვალებაში რაც შეიძლება რომ მოიაზრებოდეს.
ეს თქვენ ხართ ქალბატონი და თუ ახლა მამაკაცები მიყურებენ, მაშინ თქვენი ქალბატონია ეს. თქვენი რჩეული ქალბატონი. აბა ვნახოთ მამაკაცებო თქვენთვის. თქვენი განწყობა ქალბატონის მიმართ. თქვენი განწყობა როგორი შეიძლება იყოს ამ ასეთ ქალბატონის გვერდით მამაკაცის განწყობა, რა თქმა უნდა, სურვილი რომ ჩაიგდოს ხელში, ასე ვთქვათ. Თქვენი სურვილია რომ იყოთ მის გვერდით რომანტიკულ ურთიერთობაში. Ну, აი ძალიან კარგი კარტები ამოდის, ძალიან კარგი ინფორმაცია ამოდის. Წარმატება, ჯანმრთელობა, რომანტიკულ ურთიერთობაზე ფიქრი და ასე შემდეგ. Ეხლა კი გადავიდეთ დღის სიტუაციაზე, რასაც თქვენ გეკმავთ. Რასაც თქვენ გეკმავთ დღევანდელ დღეს. Აბა შევხედოთ, ნახოთ, ერთი რას გეკმავთ. Ნახოთ რას გეკმავთ აბა და ამ თქვენი ჩანაფიქრის განვითარება როგორ ჩანს ამ თქვენი ჩანაფიქრის განვითარება აბა შევხედოთ წინვალე ამოვიდა მე-19 არკანი მზე თქვენი ფიქრები არ უნდა ამას დადი და ფიქრები არ უნდა ამას ჩაფიქრება ეს არის თქვენი წარმატება. Შეხედეთ. Ამას შეხედეთ. Ამასაც შეხედეთ. Როგორი წარმატება აქვს ჩანს შეყვარებულები? Ну, ვისაც აქვს ჩაფიქრებული მაგალითად პირადი ურთიერთობა, იქაც ჩანს აი ეს ძალიან ისეთი კარგი კარგი ბედნიერება და ღვთისმფარველობა და მთავარანგელოზის მფარველობა. Ვისაც ჩაფიქრებული აქვს წარმატებაზე, კარიერაზე, ბიზნესზე, მათვისაც აი ესეთი ხო ხედავთ ორივეთგან არის მზე. მზის ენერგიებით არის აი ესეთ გაწყობილი აი ეს არკანები და შესაბამისად მზის ენერგია ეს არის ბედნიერება, ხო? ბედნიერება, რაც ანათებს ყველაფერს, ეს არის უზარმაზარი ენერგია. ენერგია რომელიც თქვენ აი აგავსებთ დღევანდელ დღეს აი ამ სიხარულით. უზარმაზარი სიხარულით. Შეიძლება ახლა კონკრეტულად დღეს არ მოხდეს ეს, აი ეს დიდი რაღაცა ტალღა რაც ჩანს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამისი დასაწყისი, ამისი მინიშნებები და ნიშნები იქნება დღევანდელ დღეს. ვისაც ბავშვი უნდა ბავშვის ჩასახვა მოხდება აი ასეთნაირად. ვისაც დაოჯახება უნდა მოხდება დაოჯახება და დაოჯახებაზე ლაპარაკი იქნება. ვისაც უნდა კარიერული წარმატება იქნება ამაზე საუბარი. დაწინაურება იქნება, ხელბაზის მომატება იქნება. და ასე შემდეგ, ვისაც რა უნდა, ვისაც რა აქვს ჩაფიქრებული დღევანდელ დღეს, აი ამ პროგრამით. აი ამ პროგრამით ეს ყველაფერი შესაძლებელი გახდება. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ორი არკანი, როგორც გზამკვლევი დღევანდელი დღისთვის და არა მარტო დღევანდელი დღისთვის, ბევრი რაღაცა დღევანდელ დღეს აიღებს სათავეს, ასე ვთქვათ. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმენდით და მიყურებდით. Და ლაიქეთ ეს ვიდეო, მოიწონეთ. თითოეული თქვენი დალაიქება და თითოეული თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია. ჯერ ერთი თქვენთვის ამ ინფორმაციის სანაცვლოდ რომ გამოხატავთ მადლიერებას. მეორეც და როსთვის რომ აი რაღაცნაირად ენერგეტიკული თვალსაზრისით ისიც გვაყოფილი უნდა იყოს რომ თქვენ გამოხატავთ მის მიმართ მადლიერებას. Чемთვის როგორც სამოტივაციო თქვენი თითოეული მოწონება ძალიან ძალიან מחარებს და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამემესიჯეთ დავთქვა დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ვისაც მოგესურებათ ოქროს ტაროთი გაგიშლით და მოგაწოდებთ ინფორმაციას. ვისაც მოგესურებათ ოშოცენ ტაროს გაგიშლით, ვისაც მოგესურებათ სალვადორ დალის ტაროს გაგიშლით. თქვენი სურვილი სამეფ, რომელსაც აირჩევთ. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343.
Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი დღე ქონოდეთ, ჩემო კარგებო. Და ეს დღე ყოფილიყოს აი წინაპირობა შემდეგი დღეების, წინაპირობა როგორც ბედნიერების მომტანი, მომდევნო დღეების. Mama, vă mulțumesc pentru